ჯაშუშობის მუხლით დაკავებულები ბრალის წარდგენის მოლოდინში არიან. ერთ-ერთი დაკავებული გულბაათ რცხილაძეა. ცნობილია, რომ მის საქმეში ვიდეო და აუდიო მტკიცებულებები დევს. ღიად პუტინის ორი ქვეყნის სპეცსამსახურებზე მუშაობას ედავებიან. სახელმწიფოებს ოცნების სუსი არ აზუსტებს. ის ბოლოს რამდენიმე დღის წინ გააქტიურდა, როდესაც საქართველოში რუსოფობიის მონიტორინგის საბჭო შექმნა. ოცნებამ ჯაშუშობის ბრალდებით ხელბორკილების ჟურნალისტად დაადო. საუბარია ირაკლი ჩიხლაძეზე, რომელიც სამხრეთ კავკასიის საკითხებზე მუშაობდა. ის აგვისტოს ომის დროს რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ ცხინვალში მოკლული ჟურნალისტის გიგა ჩიხლაძის ძმაა. ნინი ბალანჩივაძე მუშაობს სუსის შენობასთან. ნინი გისმენთ. ორი ქვეყნის სასარგებლოდ ჯაშუშობის ბრალდებით დაკავებულ პირთან რამდენიმე წუთის წინ შევიდა ადვოკატი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შენობაში. გააცნობენ მას სწორედ ბრალის დადგენილებას და მას შემდგომ, რაც დაკავებული პირის ინტერესების დამცველი სუსის შენობას დატოვებს, გვეცოდინება უფრო მეტი თავად გულბაათ რცხილაძის პოზიციებთან დაკავშირებით, თუ გამოიკითხა, რა ინფორმაციას მიაწვდის ის გამომძიებლებს, თუმცა ადვოკატი არც იმას გამორიცხავს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი ამ შემთხვევაში გამოიყენებს დუმილის უფლებას. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში შენობაში შესვლამდე დაკავებული პირის ინტერესების დამცველი ამბობს, რომ თავად დაკავებული ბრალს არ აღიარებს, ამბობს, რომ არსებობს კონკრეტული მტკიცებულებები საქმეში, თუმცა არა ის, რაზეც საუბრობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში და მას არანაირი კანონსაწინააღმდეგო ქმედება არ ჩაუდენია და არ ქონდა წვდომა რაიმე საიდუმლო ინფორმაციასთან, თუმცა ძალიან ბევრი კითხვა არსებობს, რომელ ორ ქვეყანაზე არის საუბარი, როდესაც საქმე ეხება მის საქმიანობას, მისი საქმიანობიდან გამომდინარე, სწორედ ვინაიდან მისი ორგანიზაცია ხშირად ატარებდა კონფერენციებს, რომელიც ეხებოდა საქართველოს-რუსეთის ურთიერთობებს. გარდა ამისა არსებობს აიფაქტის ჟურნალისტური გამოძიება, სადაც ფაქტებით არის საუბარი იმაზე, რომ 2020 წლიდან 2023 წელს ამერიკის შეერთებული შტატების მიერ სანქცირებული რუსული ფონდი აფინანსებდა მის ორგანიზაციას, ის საქართველოში მოქმედებს 2013 წლიდან და ასევე მან რუსოფობიის მონიტორინგის საბჭო შექმნა რამდენიმე დღის წინ. შესაბამისად ეს კითხვები დაუსვით ჩვენ მის ადვოკატს, არის თუ არა ერთ-ერთი ქვეყანა რუსეთი, რომელთან კავშირსაც და ჯაშუშობასაც ედავება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური გულბაათ რცხილაძეს. ადვოკატი გვეუბნება, რომ ამ ინფორმაციას ვერც უარყოფს, ვერც დაადასტურებს და ასევე მეორე ქვეყანასთან დაკავშირებით გვეუბნება, რომ ეს შესაძლოა იყოს ირანი, ვინაიდან მისი დაცვის ქვეშ მყოფი რამდენიმე დღეში აპირებდა სწორედ ირანში გამგზავრებას და ირანში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით სიუჟეტის მომზადებას. დაკავებული არ აღიარებს, რა ქვია, წარდგენილ ბრალდებას, ანუ რომელიც ნაწარმოდგინონ, ჩვენთვის ცნობილია და საჯაროდ იყო ნათქვამი ბრიფინგზე რა დაედება ბრალად. დანარჩენი ვნახოთ რა, ყოველ შემთხვევაში ახლა ალბათ დიდი ალბათობით შესაძლოა გამოკითხონ, შესაძლოა დუმილის უფლება გამოიყენოს ბატონმა გულბაათმა, არ აღიარებს. კი. და რომელ ორ ქვეყანაზე არის საუბარი? თქვენ რა შეგიძლიათ რომ გითხრათ? ერთ-ერთი არის თუ არა რუსეთი? ვერც უარყოფს და ვერ დავადასტურებს. შესაძლოა იყოს რუსეთი, შესაძლოა იყოს ირანი, მეორე ქვეყანა ირანს ამბობ თქვენ. ან იყოს გერმანია, საფრანგეთი, რა ვიცი, ლატვია და ასე შემდეგ. რუსოფობიის მონიტორინგის საბჭო დააფუძნა მან ცოტა ხნის წინ და აქედან გამომდინარე ჩნდება სწორედ ეს კითხვა. არის თუ არა ერთ-ერთი ქვეყანა რუსეთი, რომლის სასარგებლოდაც ის მუშაობს? კი ბატონო, ჩემი ამ საბჭოს დაარსება დიდი ალბათობით ალბათ იქნება ერთ-ერთი მიზეზი, რომ დღეს ბატონი გულბაათი იმყოფება აქ. ირანში გამგზავრება იყო შესაძლოა მეორე მიზეზი, ვერ გეტყვით რატომ მოხდა დაკავება. ირანში როდის იმყოფებოდა ის და რას? არ იმყოფებოდა, აპირებდა ჩასვლა, სიუჟეტი უნდა გაეკეთებინა ობიექტივის ტელევიზიიდან, როგორც ჟურნალისტი. ეგრე მიემგზავრებოდა ირანის საელჩოს დაფინანსებით, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ დააკავეს ორი დღე დაკავებულიობა. გულბაათ რცხილაძე არის პრორუსული ორგანიზაციის ევრაზიის ინსტიტუტის დირექტორი და სწორედ ეს ამ ინსტიტუტმა მათ შორის 2024 წელს ჩაატარა კონფერენცია სახელწოდებით საქართველოს დაბრუნება რუსეთის იმპერიაში. გარდა ამისა არსებობს არაერთი გამოძიება მის საქმიანობასთან დაკავშირებით, მათ შორის რამდენიმე დღის წინ შაბათის ფორმულამ ჩაწერა დაკავებული პირის სწორედ იმ საბჭოს შექმნასთან დაკავშირებით, რომლის ინიციატორიც იყო თავად საუბარი
არის რუსოფობიის მონიტორინგის საბჭოზე და გულბაათ რცხილაძე შაბათის ფორმულასთან საუბრობდა იმას, რომ ვინც კრიტიკულ განცხადებებს აკეთებს რუსეთთან მიმართებით, ამ ყველაფერს მონიტორინგს გაუწევდა. ეს ორგანიზაცია, მათ შორის იქნებოდნენ როგორც აქტივისტები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, პოლიტიკოსები და სწორედ ამასთან მიმართებით იმუშავებდა. ეს ორგანიზაცია დაკავებამდე რამდენიმე დღით ადრე ჩაიწერა სწორედ ეს ინტერვიუ და ასევე ის საუბრობდა იმაზეც, რომ კომუნიკაცია ექნებოდა ქართული ოცნების წარმომადგენლებთან იმასთან დაკავშირებით, რომ კონკრეტული ნაბიჯები გადაედგა ამ განცხადებების წინააღმდეგ. რუსეთს მეც ვაკრიტიკებ ხოლმე. თქვენ რა გონიათ ახლა ვზივარ და რუსეთოს ვღელი. ბრაფონდთან აღარ თანამშრომლობ. რატო არ თანამშრომლობ? და ბრაფონდი არის ძალიან გამჭვირვალე ისეთი ოფიციალური სტრუქტურა და რატო არ ვითანამშრომლობ ბრაფონდთან? მათთან ერთად რამე პროექტი გააქვს? არა, ამ წუთას არაფერი არ მაქვს. საბჭოს დაფინანსებაზე არ მიგიმართ. თუ გინდათ მივმართავ. მაგრამ ბრაფონდთანაც მომავალი თანამშრომლობა არ არ გამოურიცხავ კი არა, ვითანამშრომლობ. მივცემთ დატვირთვას. ეს არის პოლიტიკური რუსოფობია ყოფით დონეზე, ეს არის დისკრიმინაცია, რამე რასობრივი ურევი ეთნიკური, აი ამ კუთხით მოხდება ამის კლასიფიკაცია. რიგითი მოქალაქე არ მოხდება აქ ახლა და წორება გექნება არასამთავრობოებზე, პოლიტიკურ პარტიებზე, მათ შორის ხელისუფლებას. კი ბატონო. სახელმწიფოს რო დახმარება გაგიწიონ, რეაგირება მოახდინო. რეაგირებისთვის ჩვენ გავუგზავნით, რა თქმა უნდა, ეს საჯაროდ კეთდება და ვინც არის ხელისუფლებაში და ვისაც აქვს ბერკეტები, მან უნდა მიაქცია. აბა ვის მივმართო? ჩვენ მოვითხოვთ, რომ კანონი, აი მაგას საინტერესო საკითხია, რომ რა კანონები არ გვაქვს ჩვენ. რეკომენდაციას მივცეთ, რომ თქვათ, ამად ამ კანონში მიღებულ იქნას რაღაც დაზუსტება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ჯაშუშობის ბრალდებით კიდევ ერთი პირი დააკავა. საუბარი არის ნიუ-კავკასიის დამფუძნებელზე ირაკლი ჩიხლაძეზე. მას საგამოძიებო უწყება ედავება უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების დავალებით ინფორმაციის შეგროვებას და მათთვის გადაცემას. რამდენიმე წუთის წინ მოვიდა ირაკლი ჩიხლაძის ადვოკატი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. ისიც უნდა გაეცნოს ბრალის ოფიციალურ დადგენილებას. ის ამბობს, რომ ჯერჯერობით არ შეხვედრია მისი დაცვის ქვეშ მყოფს. არ იცის საერთოდ გამოიკითხა თუ არა ამ საქმესთან დაკავშირებით. ერთადერთი რასაც გვეუბნება არის ის, რომ საცხოვრებელი სახლიდან დააკავეს მისი დაცვის ქვეშ მყოფი და სხვა დეტალებთან დაკავშირებით მას შემდგომ გააკეთებს კომენტარს, რაც დატოვებს უკვე სუსის შენობას. ორივე დაკავებული პირის ადვოკატი, როგორც უკვე გითხარით, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შენობაში იმყოფებიან. სავარაუდოდ უახლოეს 2 საათის განმავლობაში ისინი დატოვებენ სუსის შენობას და გვეცოდინება უფრო მეტი, მათ შორის დაკავებულების პოზიცია, რაც შეეხება სასამართლო პროცესს. სავარაუდოდ აღკვეთის ღონისძიების შეფარდებასთან დაკავშირებით თბილისის საქალაქო სასამართლო ან დღეს საღამოს ან ხვალდილით იმსჯელებს.